Interpelația este cit parlamentul misul ma premier ministru ma chelii suplebisim de avarii zâvnele bisea canam de blu organul tribunii din care devert chel gășgira. Irakli gariba shuma musahleu basutrarom tauroba cu acanis eronului interese binen gamon dinare mokmedebs da sakartveloshi meore fronti ar gaixsneba. Isa obra ucrainis pkharda jerasats rom sakartvelo dgas ucraineli khalkhis gverdit rasats 225 ganzkhadeba gadatsqotileba da deklaratsia motsmobs. Tkitsad uchet mkharts ucrainis suverenitatea da teritoriul mtlianobas. Sakartvelos parlamenti iqo ert-erti pirveli romelmats ucrainashi sheshtazlo samkhedro eskalatsiis shesakheb rezolutsia miigo. Sakartvelo surpaso megobrebo. Gaeros 96 kveqanas shoris iqo vints tana sponsoroba gauzia agresia ucrainis inabde rezolutsias. Sakartvelo mkhari dauchira eutos moskovits mekhanizmis amokmendebas. Aseve chvenma khelisuflem mkhari dauchira europis sabchos ministrta komitetis Amatrii este cum suntem martiți gata cu telebas, Europii s-au ciudat, Rusia Federației, dau conebuli, garescuis, jezahe. Asta e ce e nicuiegana. Imcuieg nepșorisa, romul imat Ucraina, este editorul Zvezdei Mirce Adineli, Tana Șaurib, Gamuzi, Ebis, Mothonit. Mi martiți, știți că s-a martiți, s-a martiți, s-a martiți, s-a martiți, procuror, Erti milioni, ce e mohalakit, horops, ruseci. Cu acu sau ce e economic, uite, tu bebi. Ce e nicuiegana, aris, droibit, ocupire buni. Dar rusul e jari, gaz ჩვენს ტერიტორიებზე. Აი ამ ფონზე ეროვნული ეკონომიკური სანქციები დაცება რუსეთის ფედერაციაზე, რა თქმა უნდა, ნიშნავდა იმას, რომ ჩვენ საკუთარ მოქალაქეებს დაუწესებდით სანქციებს. ითხოვდნენ აი ჩარტერული რეისების გაშვებას, რომელსაც წაეყვანა ნაციონალური მოძრაობის ეგრეთ წოდებული მოხალისეები. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა, ბრიტანეთი, საფრანგეთი, ყველამ, აბსოლუტურად ყველამ მოუწოდა საჯაროდ თავის მოქალაქეებს. საპირისპირო Romisini arčartul, individualul, dar arčartul, nu sunt mari bucurie de bebeș. Dar am dros, aia este Adamianebi. Hodnen, rom chartedul, reisebi, gagueșua, mohalizebi. Este nici nu de pirda pir chartul obas, sau mari bucurie de bebeș, complex. Ce e nicuiepnis? Dama sa ketebne nim sa Adamianebi. Roma zalian care a dit sinarul, ce e nicuiepana? Aris, cerchi de ocupire bun. Este are maune bluba, mi-e gurim. Ეს არის მტრობა ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების. Interpelațiis cesit dasmul ert-ert mtavar kitkhvaze Irakli Gharibashvilis pasukhi amumtsurave iqo. Sakartvelo Rusetistvis sanktsiebis gverdis avlis mekhanizmi ar gaxteba. Ekonomikuri sanktsiebi ar dagvetsebia Rusetis sinamdek da mas arts gavaketeb chveni eronuli interesebis gatvorisenebit. Chven ar mitsvet artset sanktsirebul kompaniasa tu individs fizikur pirs rom gamoiqenos Sakartvelo sanktsiebis gverdis avlis miznit. Art certi pacti, dreamde art da pixele bula. Imi smiu că dau atunci un arăt tim. Holla dusa puzlo, brav deba cili sa meba, cu esmis, rogurts. Opoziție spre dana sebe, samțu harud ucrainist taurubis spre dana. Premierul გამოსვლის შემდეგ ოპოზიციის ჯერი დადგა, თუმცა ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც მთავარი ოპოზიციური ძალის სტატუსი აქვს პრეტენზია, ჩანს პარასკევს ხტომათა დარბაზში სახატავად მივიდა. Ვერ გავიგე. Sancțiebs, miuertit, tu ar miuertit. Ormac tamașe trebuie tu. Merum dhez, vichido, atasi țalim mobiluri, telefoni, iPhone, agerul corect, da? Samsungi. Da, ceau de iman, ca nașul meu, dar și e ca ce rebuli. Vin metru, este o marșă itano. Rusăci, halhe, gada reulia, edzeps, hilatian telefon. Naționalul მოძრაობის მსგავსად ლოგიკური ანალიზითა და საგნობრივი კითხვებით ვერც ლელო გამოირჩეოდა. Ცალკე აღნიშნვის ღირსია ანა ნაცუბიშვილის აბსურდული კითხვა. Რა გარანტიები აქვთ დღეს საქართველოს მოქალაქეებს, რომ აქ შექმნილი შავი ხვრელით არ ფინანსდება უმძიმესი დანაშაულები უკრაინაში? Ყოველგვარი დასაბუთების გარეშე, ყოველგვარი ფაქტის გარეშე, წინსებულების გარეშე ლაპარაკობს, რომ შავი ხვრელი არსებობს. Არ ვიცი რა უნდა გიპასუხოთ ახლა. Ან არ გესმით, ან არ გინდათ რომ გაიგოთ, ან თქვენ ტუნში ჩაიხედეთ, იქნებ თქვენ ტუნში არის რაღაც რეალური პრობლემები. Აი ეს ადამიანები, ამისნაირი ვითომ პატრიოტები, არცელებენ განცხადებს რატომ? Აი ჰედლაინი რო წავიდეს, ჰედლაინი, თავარი სიტყვა რო საქართველოს შავი ხვრელების რაღაც მოკლედ. ეს არის მტრობა.
ეს არის ღალატი ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს. თქვენ და ყველანი. არ ემსახურებით ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. თქვენ რეალურად რომ გინდოდეთ ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირის სტატუსის მიცემა, სხვანაირად მოიქცეთ. Gheorghe Vashadze, strategia აღმაშენებლიდან ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მისაღებად გადასადგმელი ნაბიჯების ნუსხა ინიციატივის სახით პრემიერ-მინისტრს გადასცა. ოპოზიციონერთა გამოსვლის შემდეგ ირაკლი ღარიბაშვილის საბოლოო შეფასებამდე ტრიბუნა მართველი პარტიის ლიდერებმა დაიკავეს. დღეს პრემიერმა მომწურავად ისაუბრა იმაზე, თუ რას აკეთებს ქვეყანა ამ ყველაფრისთვის, რომ გვერდისავლა არ მოხდეს, სანქციებისთვის გვერდისავლა არ მოხდეს. Da, este ce vor găi opoziția. Anu sancțiile, pentru că gurdi s-au lăsat mai scăzut, rovere arceve. Noi s-ar fi subrolat de sau treba da, asta trebuie să rabela barbot, ce în aruci. S-ar fi samțu chiar molena, pentru că e ganas. Cei de bat zileri opoziția. Funcția este ce am asor de bat. Opoziția ca zileri de bat, opoziția ca jen sac de bat. Rogorski criminale bine. Rogorski criminale bine. Țavlen politici da. Da, este să bolzăm și alții le bat mohteba, pentru că nu ar trebui Europoli cu ganas. Europol ქვეყანაში, საქართველოში არ შეიძლება დიდხანს იყვნენ კრიმინალები პოლიტიკაში. როგორც კი ქართული პოლიტიკა გათავისუფლდება კრიმინალებისგან, როგორებიც არიან დღეს ნახსენები სააკაშვილი, გვარამია და სხვები, მაშინ ჩვენ გახდებით სრულად ევროპული ქვეყანა დამერწმუნე თამაში და ეს აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ ჩვენ ტრადიციულად, ისტორიულად ვართ შინაარსით ევროპული ქვეყანა და ჩვენთვის არის შინაარსობრივად და ორგანულად მიუღებელი ის რომ სააკაშვილი გვარამია და სხვები დღეს არიან ქართული პოლიტიკის ნაწილი, ეს არის ძალიან სამწუხარო მოვლენა. საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტი აპირებს საჯარო სკოლებსა და უმაღლეს სასწავლებლებში რუსულ ენოვანი სექტორის აღდგენას. იყო ასეთი ნიუსი. სამი დღე ატრიალეს. ხო ფეიკი იყო, ხო მოგონილი ფეიკი იყო ნაცების. შემდეგ საქართველოს საჰაერო სივრცე რუსულმა სამხედრო თვითმფრინავმა გადაკვეთა. Сам საათიანი ფეიკი. Ესეც ნერვებზე სათამაშოდ. ლარსტანო გადაადგილდება სამხედრო ტექნიკა გაურკვეველი ნომრებით, რომლებიც გადის რუსეთის მიმართულებით. გახსოვთ ესეც. შემდეგ, ნუ ძეზე და ყველზე და იმაზე აღარ ყვები. Და შავი ხვრელი. ეს არის პიკი ბოდიში მეორედ მიწევს დღეს ამ სიტყვის თქმა თავხედობის. Ანუ შავი ხვრელი ეს ტერმინი თავად მოიგონეს და ბოლოს მივიდნენ ამ კამპანიით იქამდე, რომ ქვეყნის საკუთარი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი წერს ამ შავი ხვრელის განსარიცხად რას აკეთებს. ამ ლოგიკით ცდილობთ ევროპულობის დამტკიცებას. ეს ცალკე პარადოქსია, რა თქმა უნდა. Უმრავლესობის ლიდერების შემდეგ ტრიბუნა ისევ პრემიერ-მინისტრმა დაიკავა. ირაკლი ღარიბაშვილის სიტყვა ოპონენტებისთვის, განსაკუთრებით კი ნაციონალური მოძრაობისთვის მძიმე მოსასმენი აღმოჩნდა. თქვენ იცით, რომ თქვენ ხართ გაკოტრებული ოპოზიცია. არაფერი არ გაჩნიათ რეალურად. ერთადერთი რაც ქონდათ ამათ დარჩენილი ბერგედი რაიმენაირად ომში მომხდარიყო ჩვენი ქვეყნის ჩართვა, ესაც ვერ მოახერხეს. შემოაგზავნა მთავარი კონტრაბანდის საქონელი სააკაშვილი, რომელიც უნდოდა რეალურად ომის რევოლუციის მოწყობა, დესტაბილიზაცია ჩვენი ქვეყნის. არ გამოუვიდათ. იმიტომ რომ არ გამოგივათ არასოდეს. როცა ვიღაც ადამიანი ფიქრობს რევოლუციის მოწყობაზე, ეს ნიშნავს თუ არა პირდაპირ ჩვენი ქვეყნის დესტაბილიზაციას, მთლიანად ძალიან მარტივი ამ პროგრესის მოწყობა, რომ აქ ხელმეორედ გამართოს ომი. თქვენ აი ეს გაცნობიერება გაქვთ, მე ამ კითხვას გისვამთ კიდევ ერთხელ. აი ჩვენს ქვეყანას მაგალითად, რომ არ მოსულიყო ბატონი ივანიშვილი და რომ არ მოსულიყო ჩვენი ხელისუფლება, ჩვენ ზურბასი მეგობრები, დღეს არავითარი შანსი არ ექნებოდა არათუ ზოგადად ევროპერსპექტივის, ევროკავშირის ინტეგრაციის. ქვეყანა აღარ გვექნებოდა მეგობრები. ხა რამაძლევს ამ ისკის საშუალებას და უფლებას. მაძლევს უფლებას ის, ასე ვთქვათ, თქვენი გაუგონარი ანტისახელმწიფო პოლიტიკა, რომელსაც თქვენ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ეწეოდით. სააკაშვილის დროს თქვენ დაკარგეთ ტერიტორიები, დააბრუნეთ რუსული ჯარი. ახლა დღეს რო გამოდიხართ დიდი პატრიოტები და მელაპარაკებთ ახრო რუსეთის წინააღმდეგ სანქციებს შეუერთეთ, თქვენ არათუ სანქციებს ელაპარაკეთ, ის ელაპარაკეთ ჩვენს პარტნიორებს, არამედ ომის შემდეგ თქვენ გახსენით უვიზო რეჟიმი რუსი მოქალაქეებისთვის და მიყიდეთ სტრატეგიული ობიექტები რუსეთს. დაქვე გამოჩნდა რომ რეალურად თქვენც ითხოვდით იარაღის გადაცემას უკრაინისთვის, ითხოვდით ჩარტილ როისების გაშვებას, ითხოვდით ახლაც ჩვენს მიერ ახლა რეაბილიტირებული სუ-25-ების გადაცემას. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ჯდება აი ამ დიდ პოლიტიკაში, რომელსაც ქვია ქვეყნის ომში ჩართვა. უკრაინის უშრომების საბჭოს მდივანი, ეს არა ჩეულები როვნება, გამოვიდა თქვა რომ არამხოლოდ მათი ქალები და ბავშვები უნდა იღუპებოდნენ, არამედ მეორე ფრონტი უნდა იყოს საქართველოში.
Da, Moldovași, rugur argi și debat, an elementar, emoții, an protest, an ragaț. Rom, am și unde, ide, ghive să acțede. Este pe unele bari, s-a arestat, ce mi-am întors de bine. Cam uite, cu arom, iesem tauro barari, somi sunt tauro. Da, mă uit cu anac, mă gândesc, sunt sacașul copilului, trebuie să scrieți cu leba și eu. Ruseta nu om scamarta uda. Da, trebuie să scrieți cu leba arta uda, om ze ruseta. Este pactul, meuri aghiareba. Cu ega nul, iar uita reacție, iar uita reacție pe proteste, iar gamegonie. Cu ești aici, tu ce am ocarit, visem să hurebit. Cu argumentul dar ce nu mă opoziția, martul partii asta în politicuri debate că de vert hâl, pirți mi-n dat zago, dar iseu că argat naționăm hârgs, destrucția să-mi mărtă. Albat, cu ei nu gălăut, cu ei dezvui la pară, că tu drosmăuțemt, nu ne rui ulopt, tavar i tvoaze, mogițe, tu pasul zgațema. Vis, em sa hurebit. Em sa hurebit, sa cartulos, cu s-o ați scoasa hâmțepos. Sa-ți-o dau, Adam Ianica, mi-a dat gare. S-a interesat rom destrucțiul opoziției din dinațele romelit sajarot mouțodeb da premier-ministr spasuhi gaitse mati șekut hobistuiz interpelații zdres sakalun de blurganu și saer tot argamuț hadebula. S-a tomata darba și matuiz gangut nu niscame bisumbrau le sobat sarie le iho.